საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დოკუმენტი გამოაქვეყნა, რომელშიც ზუგდიდის 2017 წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით რეკომენდაციები და შენიშვნებია ჩაწერილი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისის კოორდინატორის არჩილ თოდუას თქმით, პრიორიტეტების შერჩევამდე მუნიციპალიტეტმა უნდა გამართოს შეხვედრები მოსახლეობასთან, რათა აღნიშნული დოკუმენტი მოქალაქეთა ყველა ჯგუფის ინტერესებს მაქსიმალურად აკმაყოფილებდეს. დოკუმენტში აღნიშნულია სხვადასხვა პრობლემური საკითხი, მათ შორის საფეხბურთო კლუბ ზუგდიდის დაფინანსება, კულტურული ღონისძიებების დაფინანსება, სოციალური პროგრამები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დახმარების ქვეპროგრამა, ივერიის ღვთისმშობლის ტაძრის მშენებლობა, სკოლამდელი აღზრდის ხელშეწყობის პროგრამა, მუნიციპალური ტრანსპორტის პრობლემები. რეკომენდაციები ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის 2017 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს რამდენიმე შენიშვნა და რეკომენდაცია. პირველი ეხება დაუშვათ მის პროგრამულ ნაწილს. ფიქრობთ, რომ პროგრამული ნაწილი მოითხოვს გაცილებით მეტ კონკრეტიკას, ისე რომ ჩვენ გვქონდეს ინფორმაცია დაუშვათ თითოეული პროგრამის საბოლოო შედეგების შესახებ. ეს ბიუჯეტი წარმოდგენილია, მაგრამ ნაწილი მათგანი არის ძალიან ზოგადი და ბუნდოვანი და ფიქრობთ, რომ უფრო მეტ დაზუსტებას საჭიროებს. ასევე ძალიან კარგი არის ის, რომ დაუშვათ ბიუჯეტის ეს პროექტი თავის ვადებში იქნა წარმოდგენილი ქალაქის საკრებულო მართავდა ბიუჯეტის განხილვებს, ასევე წარმოდგენილია პრიორიტეტების შერჩევის ინდიკატორებიც, თუმცა ფიქრობთ, რომ ბიუჯეტის პრიორიტეტების შერჩევამდე აუცილებელია მუნიციპალიტეტმა გამართოს მოსახლეობასთან შეხვედრები, ისე რომ თვითმართველი ერთეულის ყველა დასახლებული პუნქტი იყოს მოცული, რათა პრიორიტეტების შერჩევის დროს ჩვენ გქონდეს ინფორმაცია მთელი მოსახლეობისგან და პრიორიტეტები 100% დასახავდეს ქალაქ ზუგდიდის ყველა მოსახლის ინტერესებს. ორგანიზაციამ ზუგდიდის მერიას დოკუმენტი უკვე გადასცა.